საღამოშიდობის. როდესაც უყურებ პირდაპირ ეთერში როგორ უნგრევენ გაჭირვებულ ადამიანებს სახლებს, რა თქმა უნდა, ისინი ძალიან გეცოდება, ძალიან. მაგრამ მეორე მხრივ იცი რომ ამ ადამიანებს სახელმწიფო ანუ ჩვენი საერთო მიწა აქვთ მიტაცებული. გასაგებია რომ სიღარიბის გამო, მაგრამ ეს მაინც დაუშვებელია და გაგრძელების საშუალებას მათ ვერ მისცემ, მხოლოდ იმის გამო რომ ისინი გეცოდება. ისევე როგორც არანაკლებ გაჭირვებული მშიერი ან თანაგრძნობის ღირსია მაგალითად ბევრი ადამიანი რომელიც მაღაზიიდან რაღაცას იპარავს. ძალიან შეიძლება შეგეცოდოს ასეთი ადამიანიც. სასჯელისთვისაც ვერ გაიმეტო, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ თვალი დახუჭო მის დანაშაულზე და ასე მიუშვა სიღარიბეში მცხოვრები პირები და მისცე მათ ქურდობის უფლება. იგივე ხდება თბილისის მიწების უკანონო მითვისებაზეც. გასაგებია, რომ ამ ოჯახებს ძალიან უჭირთ, მაგრამ ეს მაინც არ აძლევს მათ სახელმწიფოს საკუთრების მითვისების უფლებას. აი, წარმოიდგინეთ უბრალოდ პირადად თქვენი კუთვნილი მიწა, რომ ვიღაცამ შემოღობოს და ზედ სახლი დადგას და შემდეგ განგიცხადონ, მიწა ჩემია, იმიტომ რომ აქ უკვე მე ვცხოვრობო. მარტივად აპატიებთ და გადაუფორმებთ თქვენს მიწას? არ ამგონია. დარწმუნებული ვარ, თუ საკუთარი ფეხით არ წავლენ, თქვენ ზუსტად ისე ჩართავთ პოლიციას და სამართალდამცველებს პროცესში, ზუსტად ისე თუ სხვანაირად არ გამოვა, გააყრევინებთ და ალბათ დაანგრევინებთ თქვენი მიწის მიმთვისებლების სახლს, როგორც ეს მერიამ გააკეთა. თუ ძალიან გაგამწარეს და შეგაძულეს თავი მიმტაცებლებმა და ძალიან გაჯიუტნენ, შეიძლება უარესადაც კი მოექცეთ, არა? და ნუ დაგავიწყდებათ, რომ სახელმწიფო მიწაც ჩვენი საერთო მიწაა და ის უკანონო სახლები ფაქტობრივად თქვენს მიწაზე დგას. გასაგებია ისიც, რომ დღევანდელ ხელისუფლებას თვითონ უწოდებენ სახელმწიფოს მიმტაცებელს, რომ დღევანდელი ხელისუფლების ბრალია ქვეყანაში ასეთი უკიდურესი სიღარიბე რომ არის და ხალხს მიწების ქურდობა უწევს. გასაგებია, რომ ბიძინას თუ დაჭირდა, მთელი დასახლებაც შეუძლიათ იაფად მიყიდონ, რომ ხშირად კანონის დაცვით და სრული ნებართვით დედაქალაქში შენდება ისეთი ობიექტები, რომლებსაც თბილისისთვის ბევრად უფრო მეტი ზიანი მოაქვს, ვიდრე აფრიკაში ჩადგმულ უკანონო ხუხულას და ასე შემდეგ. მაგრამ ხელისუფლების მიერ სხვაგან დაშვებული შეცდომები ან უსამართლობა არნიშნავს, რომ ჩვენც მივცეთ თავს უკანონობის ჩადენის უფლება და შემდეგ გაგვიკვირდეს, როდესაც ამას რეაგირება მოხდება. ვიცი, რომ ძალიან დიდია ეს უსამართლობის და ტკივილის შექმნა, როდესაც სახლს თვალწინ გინგრევენ, მაგრამ ისიც ფაქტია, რომ მიწების მიტაცების პროცესი უნდა შეჩერდეს და თუ დღეს ამაზე თვალის დახუჭვა მოხდა, ცოტა ხანში თბილისში უბრალოდ თავისუფალი სახელმწიფო მიწა აღარ დარჩება. მე პირდაპირ ვიტყვი, ჩემი აზრია ეს, იმასაც არ გამოვრიცხავ, რომ მიწების მიმტაცებლებს შორის არის ბევრი სულაც არაგაჭირვებული, რომელსაც საცხოვრებელიც აქვს ალბათ და ყველაფერიც და უბრალოდ იმისთვის იზომავს ნაკვეთებს, რომ შემდეგ ისინი სარფიანად გაყიდოს. შეიძლება ერთდროულად რამდენიმე უბანშიც კი ჰქონდეთ ასეთ პირებს მიწები მითვისებული, სულაც არ გამოვრიცხავ. კახი კალაძეს ფაქტია უწევს ძალიან არაპოპულარული ნაბიჯის გადადგმა და მას შეიძლება ეკამათო იმაზე, თუ რა ფორმით და რა დროს ხდება ეს, თუ რამდენად სწორია შემდეგ ერთი ოჯახის ამორჩევა და მისთვის დემონსტრაციულად ბინის ჩუქება. შეიძლება ეკამათო იმაზე, თუ რამდენად დროულად მოხდა მიწის მიმთვისებლების გაფრთხილება და ასე შემდეგ. მაგრამ კალაძეს, ისევ ჩემი აზრით, ვერ ეკამათები იმაზე, რომ ტერიტორიების მიტაცება შესაჩერებელია და ვერც უკვე მიტაცებული მიწების დაკანონება ვერ მოხდება ასე ხელაღებით. მერს პრინციპული დამოკიდებულება აქვს და ესეც არ არის ჩემი აზრით ცუდი. ასეთი პრინციპულობა გამოიჩინა კალაძემ ჭავჭავაძის გამზირის მშენებლობის დროსაც, მიუხედავად იმისა, რომ იქაც ძალიან არაპოპულარული ნაბიჯების გადადგმა მოუხდა, რასაც ბევრი ვერ გაბედავდა მის ადგილზე, მაგრამ გრძელვადიანი ურბანისტული განვითარების თვალსაზრისით ეს სხვათაშორის სწორი ნაბიჯებია. უბრალოდ კარგი იქნებოდა ხელისუფლება სხვაგანაც ასეთი პრინციპული იყოს ხოლმე და ისე წარმართავდეს საქმიანობას, რომ თვითონ ხელისუფლების, სახელმწიფოსა თუ ქალაქის ინტერესები ემთხოვდეს თითეული ოჯახის ინტერესებს და არ გვიწევდეს ქალაქის შენება ადამიანების კეთილდღეობის ნგრევის ხარჯზე. ან პირიქით, არ გვიწევდეს კონკრეტული ოჯახებისთვის ანგარიშის გასაწევად სახელმწიფოს დაზარალება. ასე ვფიქრობ მე. მე ასე მგონია.
მე ვარ გიორგი გაბუნია, ეს პოსტფაქტუმია, თქვენ ხართ თავი.